Piro აი როგორ არის ლამაზად ყველაფერი გაკეთებული არ გიშდებია ხოლმე უცხოები ამებს გამარტოებული ეს რა ხდება როზეს ვაწარმოებთ ჭაჭას სამი სახის ჭაჭა კლასიკური ჭაჭა მუსიკაში და ძველები ჭაჭა თახუნასთან და პიტნასთან ერთად და ძალიან კარგი სიახლე რომელიც 2020 წელს შევხვდით ცხრიალა ატენორ და ცხრიალა ელისაბედი. ეს თქვენი ჩემია ყველაფერი. ფიშკა. ხო, ესე ვასახელებ ჩემს იმებს, ახლა პროდუქციას, კაროლი, ტუზი და ჯოკერი. ვა, ეს ჯოკერი. ეგენი ჯოკერი. ცხრიალა, ოჯახიალა. ხო, საკმაოდ თამაზი ძალიან დიდი შრომა და ენერგია დამჭირდა ექსპერიმენტები. აი რა ვინოებს კი სუფთა კლასიკური მეთოდით ვაკეთებ ხო მეორადი გუგლის ბოტში ნატრი აყენებს მის სახანაში მიწარმოებულია ატენური მაგრამ ამ სტილით და ტიპით არ იწარმოებოდა რომელიც მე ვაწარმოებდი იქიცერებოდა რეზერვორული მეთოდით ანუ ძიცება გამძლე სისტემებში ხდებოდა ღვინის დაგაზვა და შემდეგ ხდებოდა ბოტში ჩამოსვლა მაგრამ ეს მეთოდი რომელიც მე ავირჩიე საკმაოდ რთული ამ ტიპით არ იწარმოებოდა შუხმაში აკეთებდა ხო, არა, რა ვერგან აკეთებენ უკვე დაიწყო. მაგრამ ჩვენს რეგიონში მე ვარ ფაქტობრივად ატენური სქელა ავადგინე მე. ხო, ელისაბედი საერთოდ მე შევქმენი. ელისაბედი არის ატენური სქელაში არის კორუნტვალი და ჩინური, ელისაბედში არის კორუნტვალი, ჩინური და თავგერი ერთად. ელისაბედი რა? ეს და რკვით. ელისაბედი რატომ და დედა იყო ეკლესიურად ელისაბედი და ჩემი მეუღლე დილოც ელისაბედი, როდესაც შეიცვალა კათოლიკო და მართლმადიდებლად მოინათლა საქართველოში ჩამოვიდა, რატომაც აირჩია ელისაბედი და მაშინ რატომა გაჩუქოთ ვაჩუქე და ზოგადად ელისაბედი ჩემი იქიდან რა ქვია, გადმოსახედიდან არის მდედრობითი სქესის და ელისაბედი მეტია ძირი. და ეს სამი ძირითადი გოლი რომელსაც ხედავთ, ეს არის იჯიშები, რომელიც აკარის მოქცეული არის. ჩინური, თავგვარი და გვარული მწვანე. რაკაი. ეტიკეტი საქართველოს ძალიან ბევრი ვიფიქრე და ერთვენეთ და გავიგოძე და დავხატე. სიმღერაში ნახე. ანუ დიზაინერი არ ტიპებად. ანუ დიზაინერს როგორ გაგეცინებოთ, რომ დავხატე აი ესე რაღაც უძღვება. და დავგონე ეს მიდამეს კი ამიცნენეთ. ეს გერბი? გერბი ჩვენი ეს გერბი ყველაზე არის ეს გერბი ეს კატალოგის გერბი. ესეც ეშევა. ხო, ანუ თქვენ შექმნით. ხო, ანუ მონახაზე მე გავუკეთე ეს დიზაინერს. ხო ესე მცირედი მოგიხრევით ჩვენზე და რა შეიძლება თუნდაც გაინტერესებს სიამოვნებით. ესე იგი ხო მაგრამ ისა და თავკვერი მე ჩემს ბავშვ მე წარმოშობით ვარ ფიგის თავკვერი. ჩემ ბავშვობაში მახსოვს მუქი ძალიან შავი. კი ბატონო. აი რა რაღარი მეზვინეს დამოკიდებული მეზვინე ირჩევს როგორ დაახენოს. აი პირველი გასწორებული შემოდი თავკვერი. თავკვერი სულ დურდოს ზაფერია. აი ეს არის ის რომელიც თქვენი და აი რაღაც მახსოვს მომ. ხო, ანუ ეს კლასიკური არის ფაქტულია. აი დადის კლასიკური ჭაჭის გარეშე მოდი ეს. ხო, ხო, ეს არის როზე და რატო ავირჩი უფრო სარეალიზაციო და დეგუსტაციებში, იმიტომ რომ მე ხიდის თავს მაქვს უკვე ჭაჭას დაყენებული. კიდე თავყერი ჭაჭას დაყენებული, მე ვფიქრობ ზედმეტი მოვიძლო უკვე, იმიტომ რომ როზესაც ყავს თავის მომხმარებელი, მანტიოსნებს უყვარს, ადესე მოვინოა, საზაფხულო მოვინოა და ამიტომ ავირჩიე რომ ამაზე წავიდე. თუმცა, იმასაც თავისი მომხმარებელი ყავს. ბავშვო კლასიკური მერე ფასები შეიძლება გულის ფასები მაგრამ ეს არის ფასები ყველა ყველა ჯერჯერობით 30 ლარი ყველა ჭაჭა არის 20 ლარი ცხრიალები არის 50 ლარი რომელი წლიდან მაგას მე კიდე რომელი დაიწყეო ღვინის